დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. ხვალ ერთულოვნების ეთერში გავა ახალი გადაცემა სახელწოდებით თაობა ზეტი და მისი ავტორი და წამყვანი ავთო გვასალია და დამდგმელი ოპერატორი გიორგი ნოზაძე შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით ახალგაზრდებო, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან სტუმრობისთვის და ავთოსთან მექნება პირველი შეკითხვა. სათაურის შესახებ არ გეკითხები, ეს მოდი უპირისად დავტოვოთ, ასე ვთქვათ. შინ არსი გვაინტერესებს გადაცემის, ვისთვის კეთდება ეს გადაცემა და რა იქნება სიახლე მაყურებლისთვის. Ჩემო მშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მადლობა თქვენ რომ მოგვიწვიეთ. ეს იქნება განსხვავებული ფორმატის გადაცემა, ჩვენი არქივისგან განსხვავებული ფორმატის გადაცემა და ჩვენ გათვლილი გვაქვს გადაცემა უფრო ახალგაზრდა სეგმენტისთვის და გადაცემის სათაურიც აქედან გამომდინარეობს. ჩვენ მოამზადებთ გადაცემის ჩვენი გადაცემის თემები დაეთმობა იმ საკითხებს, რაც ახალგაზრდებს აინტერესებთ, მათ ინტერესებს გავითვალისწინებთ ბოლომდე. გვექნება ძალიან ბევრი რუბრიკა, ასევე გვექნება სიუჟეტები, სტუმრის ბლოკები და ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება მაყურებლისთვის და უფრო ახალგაზრდა სეგმენტისთვის. სტუმრები ალბათ ისევ ახალგაზრდები იქნებიან, ხო, თემებიდან გამომდინარე? თემიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს ახალგაზრდა ან შედარებით ხანში შესული, მაგრამ გადაცემის ესე იგი თემიდან არ ამოვარდება, რა თქმა უნდა, სტუმრის ალბათ. ესე იგი ავთო გვასალიას იცნობს ჩვენი მაყურებელი, მას სპორტული სიახლე მიყავს განთიადში, ასევე ძალიან ბევრი საინტერესო სიუჟეტის ავტორია, თუმცა გიორგი ნოზაძეს ასე ვიზუალურად არ იცნობდა მაყურებელი, მხოლოდ მის ნამუშევრებს. როგორც წესი ოპერატორები არჩანან. ოპერატორები არჩანან. ამ ვიჩაგრებიან, დიახ. კადრში გიორგი, აი შენ მინდა კითხო, რითია საინტერესო ამ გადაცემაზე მუშაობა შენთვის და ჩვენი ტელევიზიისთვის ფიქრობ, რომ სიახლეა საერთოდ ასეთი გადაცემა და რა მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდებისთვის გადაცემის გაკეთებას ერთულოვნების ეთერში? მოგესალმებით. Да, პირველ რიგში ზუსტად ის რომ სიახლეა ჩვენი ტელევიზიისთვის, მაგიტომაც არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამ გადაცემაზე მუშაობა და საინტერესო რა. ვიპოვით, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა, როგორც ავთომაღნიშნა ახალგაზრდა დამწყებ, თქვათ, ხელოვნებს და სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი თავისთავად. ჩვენთვის, ჩვენი მაყურებლისთვის და ნუ ახალი იქნება რა თქმა უნდა და ეს ჩვენთვის რითია საინტერესო გარე გადაღებებიდან რით განსხვავდება თქვა აი შიგნით სტუდიური მუშაობა? თუმცა ალბათ გარე გადაღებებიც იქნება, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, გარე ეს იქნება, როგორ არა, ეხლა ნუ როგორც ამ გადაცემაში ჩაუვლებრივად სტუდიაც იქნება და გარეც და ჩემთვის სტუდია უცხო არ არის, მაგრამ თვითონ თემებიდან გამომდინარე რახან ამ სატელევიზიო ფორმატისთვის არ ყოფილა ეს და არასდროს სატელევიზიო ფორმატში ჩვენთან საერთლოვნებაზე ესეთი გადაცემა, ნუ ეხლა ახალი როა სიამოვნებს 28-ს. პირველი გადაცემის თემა რა იქნება? პირველი გადაცემის თემა იქნება პირველი ტელევიზია და მისი მნიშვნელობა დღეს, ძალიან საინტერესო თემა. და ჩვენი მაყურებელი ხვალ 29 მაისს ხილავს ამას 20 საათზე. აქვე მინდა დავამატოთ ჩვენი გადაცემა, იმით არის ჩაულებრივი გადაცემისგან განსხვავებული, რომ ნებისმიერ ადამიანს, ახალგაზრდას ეძლევა შანსი, რომ ჩაერთოს და თვითონ მიიღოს მონაწილეობა გადაცემის შექმნაში. რა ფორმით? აი საინტერესო. დიახ, ახლა გეტყვით. ესე იგი, ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ თავისი მონაცემები გამოგვიგზავნოს ჩვენს ელექტრონულ მისამართზე taoba@gmail.com. შემდეგ ჩვენ მას დაუკავშირდები და შანსი ეძლევა მოამზადოს სატელევიზიო სიუჟეტი. შემდეგ, რა თქმა უნდა, მაყურებელი მას იხილავს. ყველა შემთხვევაში იხილავს თუ რაღაცა შერჩევის შედეგად მოხდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, მივცემთ რჩევებს თუ როგორ უნდა მოამზადოს მან ეს სიუჟეტი და ალბათ ეს არის ზუსტად საინტერესო, რომ პირველ გამოცდილებას მიიღებს ახალგაზრდა ამ შანსი. Ну, что фикрот, რომ ბოდიში, ჩვენ ფიქრობთ, რომ გამოხმარება ძალიან ბევრი მოყვება ამ ყველაფერს ამ გადაცემას, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა თავისთავად ერთ-ერთიანად ვერ მივცემთ შანსს, ხო? რაღაც შევარჩიეთ ალბათ. დიახ, რაღაც პიტერუინები შევარჩიეთ. ავთო, საერთოდ მინდა კითხო გადაცემის თემატიკაზე. Ну, გასაგებია, პირველი გადაცემა დაეთმობა პირველ ტელევიზიას. ეხლა მე ვიცი, რომ შენ ძირითადად მაინც ტექნიკური პროგრესი, ტექნოლოგიები გაინტერესებს, თუმცა შენი ინტერესთა სფერო, ასე ვთქვათ, არის მრავალმხრივი, ესეც ვიცი. აი, თვითონ არჩევ თემებს, ვთქვათ, თუ ვინმე გეხმარება თემების შერჩევაში და რა იქნება ძირითადი თემატიკა გადაცემის მაინც? ესე იგი, ჩვენ ვართ რა პროფილის გადაცემა იქნება? დიახ, ჩვენ ვართ ჯგუფი ახალგაზრდებით დაკომპლექტებული, ასევე ჩვენთან ერთად, ჩემთან და გიორგისთან ერთად არიან ორი ჟურნალისტი, რომლებიც მოკლედ ერთად ვამზადებთ გადაცემას, ქეთევან ქებაძე და ნია პატაშვილი, ისინი არიან ჩვენი ჟურნალისტები. ჩვენი გადაცემის თემები იქნება, ანუ ეხა პირველი ტელევიზია, მისი მნიშვნელობა დღეს ეს უკვე ვთქვით, შემეცნებითი ხასიათის გადაცემა იქნება.
ასევე არ მინდოდა და თქმა უნდა მომდევნო გადაცემის თემა იქნება ჰოლივუდის სპეცეფექტები და მოკლედ ასეთ თემებზე გვექნება ის რაც ახალგაზრდებს შეიძლება უფრო მეტად დააინტერესებდეს ხო აი საერთოდ იდეა საინტერესოა როგორ გაგიჩნდა თქვათ შენ თვითონ გაწუხებს ეს თემები ან გაინტერესებს შეიძლება არ გაწუხებდეს ან იგივე რაღაცა თქვენ სამეგობრო წრეში რაღაც თემებზე საუბრობთ და აი როგორ გაჩნდა ეს დღეს ხშირად ხმარობენ ამ სიტყვას ინსპირაცია რამ მოგცა თქვათ რომ აი ეს გავსი შინაარსის გადაცემა გაგეკეთებინა და განგეხორციელებინა კონკრეტულად ამ ტელევიზიაში დიახ ანუ ზუსტად ეგ არის ჩვენი მიზანი რომ ამ ტელევიზიაში არ არსებობდა მსგავსი ტიპის გადაცემა და რა თქმა უნდა კეთდებოდა ელისაბედ როგორც აღნიშნე ტექნოლოგიურ სიახლეებს ჩვენ ვაშუქებდით სიუჟეტები გადიოდა და გადის კიდევაც და გავა გადის სხვადასხვა გადაცემაში მაგრამ აი ეს ერთ გადაცემაში არ ქონდა ახუნძნული არ ყოფილა. თუმცა ეს არ ყოფილა გაშლილი, ვთქვათ, იგივე სტუმარი არ ყოფილა ამ თემაზე. დიახ, და სწორედ აქედან წამოვიდა იდეა, რომ შეგვექმნა რაღაც აი ერთ გადაცემაში გაგვერთიანებინა ეს ყველაფერი და ნახოთ რა გამოვა. რა თქმა უნდა, ვეცადეთ, რომ სხვა ტელევიზიისგან არ გამეორებულიყავით და ჩვენი რაღაცა ხაზი იქნება ალბათ, რა ვიცი, ცდილობთ ხოლმე ჩემთვის. ორივეს მინდა გკითხოთ, რა მოლოდინი გაქვთ? აი როგორ ფიქრობთ, როგორ მიიღებს თქვენი თაობის ადამიანი აი ამ გადაცემას? როგორ შეხვდება მაყურებელი? აუც ფიქრობთ რა თქმა უნდა ახალგაზრდებს თაობაზეც ზედმეტად თავდაჯერებულები თუ იქნებით ამ შემთხვევაში ვიტყოდ რომ რა თქმა უნდა მოეწონება და იმიტომ რომ სხვა სეგმენტია მაინც ძირითადად გათვლილი და ფიქრობ რომ ეს სეგმენტი ჩვენ გვჭირდება და რა თქმა უნდა ყავს მაყურებელი ამ სეგმენტის მაგრამ თუ ესეთი გადაცემა და ესეთი ტიპის გადაცემა იქნება ჩვენთან უფრო ნიჟაჭულები გახდებიან ამ გადაცემაზე და თვითონ სატელევიზიო ჩვენს ქვეყანაში ხო დამეთანხმებით ეხლა ზოგადად არის ისეთი ტენდენცია რატომღაც ნუ არა ყველასგან მაგრამ უმრავლესი ადამიანისთვის ვიღაც რაღაცას რო ქმნის და აკეთებს ხო კი არ უხარია რომ ადამიანმა იგივე ახალგაზრდამ რაღაცის მცდელობა აქვს რაღაცას აკეთებს პირიქით იწყებს კრიტიკას შექების მაგიროთ და ნუ ამით სოცხლობენ ადამიანები პირიქით და რაღაცნაირად ამით ენთუზიაზმს კლავს ადამიანებს ან ყველაფრისთვის მზადრობიყოთ კრიტიკისთვისაც შექებისთვისაც შეიძლება ერთი უფრო მეტი იყოს ორნაკლები მაგრამ მზადრობიყოთ მე 12 კლასის მოსწავლეა ავთო ხო გადადის მე 11-ს ამთავრებს გადადის მე 12 კლასში ესეც უნდა აღინიშნოს აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ თან უკვე მესამე წელია ხო? სამი წელი შესრულდება, ცოტა ხანში რაღაც. ეს გამოცდილებას გამოგადგენა. რა თქმა უნდა და ნუ რა ვიცი, ალბათ ჩემსავით გიორგიც ახალგაზრდა არის, ასევე ყველა ჯგუფში ვართ, ყველანი ახალგაზრდები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ალბათ უკეთ გვესმის ჩვენი სეგმენტის და ჩვენი თაობის ახალგაზრდებისთვის და რა ვიცი, ნახოთ რა გამოგვიგო. ნუ რა თქმა უნდა, კარგად იქნება. გადაცემასთან დაკავშირებით ჩვენ გვყავს ისეთი ადამიანები გარშემო, ვინც ჩვენზე მეტად კომპეტენტურები არიან საერთოდ ამ სივრცეში და ამ საკითხში და ვეკითხებით ხოლმე ცოტა წინასწარაც და შემდეგ აი უკვე აი ხლა რომ გავა ხვალსაღამოს მაგალითად ეს გადაცემა უკვე მე გავაფრთხილე რამდენიმე ადამიანს რომელსაც შეხედოს და თავისი აზრი გვითხრას და რა თქმა უნდა გავითვალისწინებს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე მინდა დავამატო რომ ჩვენ გადაცემაში გვექნება ვიქტორინა ოღონდ განთიადისგან განსხვავებული ვიქტორინა ვინაიდან ჩვენ ეთერის საშუალებით დავსვამთ შეკითხვას და პასუხს მაყურებლისგან მივიღებთ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. პარალელურ რეჟიმში, დიახ, დაიდება, როდესაც შეკითხვას დავსვამთ, დაიდება პოსტი და შემდეგ კომენტარებში შეიძლება მაყურებელს რომ გავცეს პასუხი. მე ხო შემეძლება ჩავერთო. რა თქმა უნდა, მე ძალიან კარგი საჩუქრებია, მე როგორც ბილეთები, სხვადასხვა თეატრი, სხვადასხვა სპექტაკლები. პირველ ეტაპზე ცხინვალის თეატრმა დააწესა მოსაწოები, ისინი ცხინვალის თეატრში ცხინვალის თეატრის დასი თამაშობს რუსთავის თეატრში და ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავხადოთ მათ. წარმატებას გისურვებთ ნამდვილად ახალგაზრდებო და მინდა ვთქვა რომ ჩვენ საუბრობდით განათლებაზე, განათლების მნიშვნელობაზე წინა სტუმართან, მამა ალექსანდრესთან და მე მაგალითად ძალიან მიხარია და ალბათ ყველას ვინც თქვენ გიცნობთ, ნამდვილად მართლა კარგი ახალგაზრდები ხართ, იმედის მომცემი, ორივეს გიცნობთ დიდი ხანია პიროვნული თვისებებითაც გამოირჩევით და მე მიხარია რომ თქვენ ასეთ წარმატებას აღწევთ და კიდევ უფრო მეც მიაღწევთ. წარმატებას უცხელ გისურვებთ მეც წარმატებებს. მე იმედი მაქვს რომ დადებითი გამოხმაურება მოხდება ამას და თემები რომლებიც თქვენს მიერ იქნება შერჩეული და აინტერესებს განსაკუთრებით თქვენი თაობის და ალბათ არა მარტო თქვენი თაობის ადამიანებს. გისურვებთ წარმატებებს. ველოდები გულწრფელად მართლა ხვალინდელ გადაცემას. უყურებ აუცილებლად დიდი სიამოვნებით. კიდევ ერთხელ ვთქვათ, ხვალ 29 მაისს საღამოს 20 საათზე, 8 საათზე შეგიძლიათ ნახოთ ახალი გადაცემა თაობა ზეთი.